ზოგადად მეგობრებო, მიყვარს იოლი რეცეპტები, ხო და ეს ზუსტად ეგ არის შოკოლადის მაფინები, იოლი რეცეპტი მოგიტანეთ. ავიღოთ 60 გრამი დამდნარი კარაქი, 100 გრამი შაქარი და კარგად მოვრიოთ. ეხლა დავუმატოთ ერთი ცალი დიდი ზომის კვერცხი. მასა რომ გათეთრდება და გახდება ჰაეროვანი, დავუმატოთ 60 მილილიტრი რძე, 100 გრამი არაჟანი, ფქვილი დაახლოებით 100 გრამი, 50 გრამი კაკაო. უნდა მივიღოთ ესეთი მასა. თუ დასჭირდება ფქვილი მეტი, შეგიძლიათ დაამატოთ, გაჩნია რა ფქვილს გამოიყენებთ. გამაფხვიერებელი ერთი ჩაის კოვზი, მოვრიოთ, წვრილად დაჭრილი შოკოლადიც დავუმატოთ ცომში. კიდევ ერთხელ მოვრიოთ და გამოვაცხოთ ღუმელში 180 გრადუსზე. ოღონ ღუმელი თავიდანვე უნდა იყოს გახურებული 220 გრადუსამდე, ცხელ ღუმელში ვაცხობთ. ეხლა კი გამოიწერეთ არხი და დაალაიქეთ ვიდეო, მეგობრებო.